საქართველოს საბჭოთა ოკუპაციიდან 102 წელი შესრულდა. 1921 წლის 25 თებერვალს რუსეთის წითელმა არმიამ თბილისი აიღო და ქვეყნის ანექსია მოახდინა. საქართველო რუსული საბჭოთა იმპერიის ნაწილად იქცა. დამოუკიდებლობის დაკარგვას მოჰყვა სასტიკი რეპრესიები, პოლიტიკური პარტიების აკრძალვა, ათასობით ადამიანის დახვრეტვა, ხანგრძლივი პატიმრობა და გადასახლება. საბჭოთა ოკუპაციის დღესთან დაკავშირებით მთავრობის ადმინისტრაციის შენობაზე სახელმწიფო დროშა დაეშვა. დროშები დაუშვეს პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობაზე, ასევე პარლამენტის, თავდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ყველა სამთავრობო შენობაზე.